რაღაცა მოგონებების პატარა ნაწილია დაბეჭდილი იმის დასანახავად როგორ ვინავარ მე თქვათ რა როლს თამაშობდი რაღაც პროცესებში და თქვათ მაქვს თუ არა იმის რა ქვია ჩიქოვანის სასარგებლოც კანდიდატურის მოხსნის თემა ძალიან კარგი და გავისტუმროთ ადამიანები და მე თუ გინდათ ამათ ფონზე გადამიღოთ ამათ უნდათ ფონი აუცილებლად და ამიტომ მივეხმაროთ კარგი ე ბატონო Будет гифтить продукт.